და წმინდა უბრალოდ ჩვენს და მაყურებელსაც გავახსენოთ, როგორ მიმდინარეობდა მთელი ეს პროცესი, რას ამბობდნენ ისინი თავდაპირველად, რა მიზეზებს ასახელებდნენ იმის გამო, რომ არ შემოდიოდნენ პარლამენტში, როგორ განმარტავდნენ ამ ყველაფერს და შემდეგ როგორ დასრულდა. ყოველ შემთხვევაში ეს ძალიან მოკლე კოლაჟია, თუ შეიძლება ესე ვთქვათ. მართლა დაგვავიწყდა ამ ასოპაში. ჩვენი საარჩევნო სუბიექტი არ აღიარებს ლეგიტიმურად 31 ოქტომბრის არჩევნებს და უარს ამბობს საპარლამენტო მანდატებზე. არ შევალთ იქ, სადაც არაფერი აქვს საერთო პოლიტიკასთან. ანუ პარლამენტში მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა ოპოზიციის თითოეულ წევრს, რომელიც არ შევიდა ბუტკაში. იმაზე გონიერი ხალხია ახლა ოპოზიციაში, ნაციონალურ მოძრაობაში, ვიდრე მამას გონია. ლოხარული ვარო, ძალიან ბევრი მნიშვნელოვან საკითხზე ვისაუბრეთ. ისე არ აღმოჩნდეს, რომ სხვები შევიდნენ და მე გარეთ დავჩივდო. მე შესვლას არც ეთვარიან ჩერობი. ჩვენ თავი და ბოლომდე ჩავერთვებით საკანონმდებლო საკითხების გადაწყვეტილებაში. პარტია ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ გააგრძელოს საპარლამენტო საქმიანობა. ნუ ქართული ხალხი ყველა სახეს შეაფურთხეს, ვით ამეგრეთ წოდებო პარლამენტ შევემ. ვინმე თუ შევა, ეს არ იქნება ოპოზიციონერი და ეს არ იქნება დეპუტატი, ეს იქნება პუფი. ბატონიკა, თავს პუფად გრძნობთ? ბატონო? პუფად გრძნობთ თავს? ვერ გავიგე. თავს პუფად გრძნობთ? მოკლედ ასეთი დასასრული მოყვა იმ იქედნურ გამოძახილებს, რაც ნაციონალური მოძრაობის ლიდერებისგან გვესმოდა. ძალიან მარტივი პარტია. მარტივი კითხვა მინდა დაგისვათ, როგორ ფიქრობთ, დღეს პარლამენტში 32 დეპუტატი შემოვიდა თუ 32 პუფით მეტი არის პარლამენტში? მოდი ესეთ შეფასებებს ხვებს დავთო. მე ვთქვი, როგორც მელია, უპრინციპო ლიდერი ყავთ, ლიდერები უკვე, იმიტომ რომ ერთი აქ მოვალეობის შემსრულებელი მშ და მეორე კიევში მთავარი და აბსოლუტურად უპრინციპო პარტია არ არსებობს. სიტყვა, რომელიც თქვეს და არ დაარღვეს და აქვე გეუბნებით და გიფიქსირებთ. ძალიან მალე დარწმუნდებით თქვენ თვითონ, რომ ისინი ხელს მოაწერენ მიშელის დოკუმენტს, ჩვენ მათ მივიყვანთ აქამდე, იძულებულს გავხდით, რომ მოაწერონ ხელი და არა მხოლოდ ხელი მოაწერონ, არამედ ვალდებულებებიც აიღონ, რომელიც ამ დოკუმენტში წერია და იმასაც კი გეუბნებით წინასწარ, რომ ისინი ეცდებიან ეს გამოაცხადონ მორიგ გამარჯვებად, როგორც მორიგ პრინციპულობად, კიდე ერთხელ თავის პრინციპებზე გადაბიჯება, გამოცხადდება მორიგ პრინციპულობა.